შემწვარი ბადრიჯანი მაიონეზის გულსართით ჩემს ოჯახში და ჩემს გარშემო ძალიან ბევრს უყვარს და ხშირად მიძევს მისი მომზადება, განსაკუთრებით კი ზაფხულში. სლობოდას უგემრიელესი არაჟნიანი მაიონეზი მოვათავსოთ ჯამში და ვუმატოთ უცხო სუნელი, ხმელი ქინძი, წითელი წიწაკა, ზაფრანა, დანაყული ნიორი, ნედლი ქინძი, მარილს ვამატებთ გემოვნების მიხედვით და კარგად მოვურიოთ. შემწვარ ბადრიჯანს წაუსვათ შეგემებული მაიონეზი, გადავახვიოთ რულეტივით და გვერდები ამოვავლოთ მსხვილად დაფქვილ ნიგოზში. შეგვიძლია ნიგოზის მაგივრად გამოვიყენოთ ნედლი ქინძი, მაგრამ მე ნიგოზით უფრო მომწონს. ასეთი მეთოდით მომზადებული ბადრიჯანი ძალიან უხდება სადღესასწაულო სუფრას. მოამზადეთ და გემრიელად მიირთვით. მე დაგემშვიდობებით შემდეგ გემრიელობამდე.